სამეგრელოში სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო სამუშაოები მიმდინარეობს. სპეციალური ჯგუფები ზარალის დადგენაზე მუშაობენ. 28 ივნისს ღამით გადაუღებელმა წვიმამ წალენჯიხაში სოფლები დააზარალა. მეწყერის შედეგად რამდენიმე ოჯახი გარესამყაროს მოწყდა. ჩამოშლილია, გზები, წაღებულია, ხიდები, დახოცილია შინაური ცხოველი და ფრინველი. 3000-მდე აბონენტი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი, სრულად განადგურებულია სავარგულები და ვენახები. რა ვითარებაა მესამე დღეს სტიქიის ზონაში წალენჯიხიდან პირდაპირ ეთერში გურამ როგავა გვერდება. გურამ, გამარჯობათ. რა ვითარება სარეაბილიტაციო სამუშაოები როგორ მიმდინარეობს ამ დროისთვის? სამეგრელოში ზარალს ითვლიან. ამ დროის მონაცემებით მხოლოდ ერთ სოფელში, წალენჯიხის ერთი სოფლის უბანში, ზარალის რაოდენობა 500-100000-ს გადააჭარბა. თუმცა, როგორც ჩვენთან საუბრისას აცხადებს წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ზედამხედველობის სამსახურის უფროსი, აცხადებს, ზარალი გაცილებით მეტი იქნება. სპეციალური კომისია უკვე შექმნილია, რომელიც ზარალის დათვლისთვის დილიდან უკვე აწარმოებს სამუშაოებს. ისინი ჩადიან სტიქიის ზონებში და მიმდინარეობს აღწერა კონკრეტულად, თუ რა ზარალი მიადგა სოფლებს. რაც მოვასწარეთ, აი ამ სოფელში ობუჩი სოფელი, ობუჩი არის ერთ-ერთი უბანი, რომელსაც ეწოდება გალურის უბანი. სრულიად აღწერეთ, დავიარეთ ოჯახები, გზისპირები რა არის გასაკეთებელი და დამიახლოებით ზარალმა შეადგინა 100000 ლარი. ამ დროისთვის ვითარება კვლავ მძიმეა სოფელ ობუჯში. ეს არის წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სოფელი, სადაც გუშინ პრეზიდენტიც იმყოფებოდა და იქ ვითარება საკმაოდ მძიმეა, როგორც გითხარით. მეწყერმა დააზიანა და ზოგ შემთხვევაში მთლიანად დაანგრია საცხოვრებელი სახლები, წაღებულია ხიდები და ეს სოფელი 100-მდე ოჯახი დაახლოებით მოწყვეტილია გარესამყაროს. თუმცა ღამემ რეგიონში მშვიდად ჩაიარა. ადგილობრივები ჩვენთან საუბრისას აცხადებენ, რომ ღამე არ უწვიმია და შესაბამისად არანაირი ინციდენტი წუხელ ღამის განმავლობაში არ მოხდარა. Ну, ამ დროებში ჩარჩენილი ამოიყვანეთ, მაგრამ გზა ფიქტურად გახსნილია მეორე ხიდამდე და იქ დღეს მიმდინარეობს სამუშაოები. ამ დროისთვის ამინდი, ასე ვთქვათ, სტაბილურია. სინოპტიკოსები ვარაუდობენ ამინდის გაუარესებას და ამის გამო მოსახლეობა შიშობს, რომ შესაძლოა სტიქია კვლავ განმეორდეს. თუმცა ადგილობრივი ხელისუფლება საუბრობს, რომ უკვე მობილიზებულია სპეციალური ტექნიკა და სტიქიის განმეორების შემთხვევაში ისინი მზად არიან, რომ დაუპირისპირდნენ მოვარდნილ ღვარცობს. როგორც გითხარით, სინოპტიკოსები არ დამაიმიდებელ პროგნოზს აკეთებენ. ჩვენ ამ წუთებში უკვე შევეცდებით, რომ ავიდეთ, ფეხით ავიდეთ სოფელ ობუჩში, სადაც საავტომობილო გზები წაღებულია და შევეცდებით, რომ იქ არსებული სიტუაცია უკვე მომდენო საინფორმაციო გამოშვებებში ჩვენს მაყურებელს გავაცნოთ. დიდი მადლობა, ეს იყო გურამ როგავა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, 100-მდე ოჯახი, რომელიც გარესამყაროს მოწყდა, უკვე გამოიყვანეს.